მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩიტი ჩენელი. დღეს გთავაზობთ ერთ საინტერესო ნივთის ვიდეო განხილვას. ალბათ ვიზუალურად მიხვდით, რომ ეს არის Bluetooth ყურსასმენები. წინ მცირედით ხედავთ მონაცემებს, ასევე როგორც ხედავთ არის Zealot ფირმის. აქ არის კონკრეტულად მოდელი, ნუ ინგლისურად წერია აქ მონაცემები, არ ვიცი რამდენად უნდა დამჭირეთ, აი როგორც ხედავთ შესახებ წერია, მაგრამ ყუთის დაზიანების გამო ფაქტურად წარუკითხავია, მაგრამ მოდელს რა შეეხება, თუ არ ვცნობ უნდა იყოს B570, აქ არ მომტიჩქულია. უკანა მხარეს ხედავთ მცირე მონაცემებს, აი როგორც ხედავთ ჩართვა გათიშვის ღილაკი და აქ არის მონაცემები, როგორ უნდა რა ასად არის მცირე მონაცემები, ეს რაც შეეხება თვითონ დინამიკის სტრუქტურას, თვითონ ყურსასმენის სტრუქტურას, შეგიძლიათ ნახოთ. აქ არის თქვენ შეგიძლიათ როგორც გამოიყენოთ კომპიუტერზე, ასევე MP3 პლეიერზე და ასევე მობილურ მოწყობილობებზე. Ну, визуально это всё გამოიყურება, ამას გახსნის შემდეგ ნახავთ, რა თქმა უნდა, Made in China. Ну, არ ვიცი როგორ შევაფასო, ჩემი აზრით ცუდი შეფუთვა არ არის, უბრალოდ გზაში დაზიანდა. რაც შეიძლება ფუნქციებს, პირველი ფუნქცია აქვს რადიოს, შეუძლია დაიჭიროს რადიო, ასევე შეგიძლია ამ ყურსასმენს ჩადოთ SD ბარათი და ასევე ჩაშენებული აქვს ელემენტი, რომელიც ძლებს 5 საათი, ესე წერია საიტზე, ზუსტად ვერ გეტყვით ამ დღეს ძლებს თუ არა. ასევე როგორც ხედავთ არის Bluetooth-ი, ანუ ტელეფონზე შეგიძლიათ დააკავშიროთ, მაგრამ გარდა ამისა აქვს 3.5mm-იანი აუდიო ჯეკი სპორტის. ამას შემდეგ ნახავთ, მოდით თვითონ გავხსნათ და ნახოთ თუ როგორ გამოიყურება ეს ყურსასმენი და რა პრიორიტეტები აქვს სხვა ყურსასმენებთან შედარებით. ეს დაახლოებით ღირდა $17. აი ყველაფერი ამოვიღოთ. მეტი არაფერი არ არის, ეს პატარა ნაგავი. შეგვიძლია გადავდოთ, რაც შეეხება პირველად ეს ყუთიც შეგვიძლია გადავდოთ. პირველ რიგში როგორც ხედავთ ინსტრუქცია, მანუალი. შეგვიძლია პარემ გავხსნათ და ვნახოთ. აქ არის ძირითადი მონაცემები. ინგლისურათაც არის და ასევე ჩინურ ენაზე, მაგრამ რაც თავარია ჩვენთვის თავარი არის ინგლისური. აი როგორც ხედავთ შეგიძლია წაიკითხოთ. Operation instruction. Bluetooth ფუნქცია, ეს ბარათის ფუნქციის დროს როგორ უნდა გავაკეთოთ, FM რადიოს პარამეტრები, ესე იგი აქ არის თვარცდები მავთული შეერთების დროს და ასევე დატენვის ყველა ინფორმაცია, რაც საჭიროა დატენვაზე. ნუ აქ ხედავთ მონაცემებს თვითონ ყურსასმენების, ანუ უბრალოდ დინამიკების, ესე იგი რა არის აქ საინტერესო. Bluetooth 2 და 4 GHz-ზე მუშაობს 10 მეტრის რადიუსში. ასევე 40 მმ-იანი სპიკერები აქვს. FM სიხშირე აქვს 97-დან 108 MHz-ამდე. Ну, а ведь კიდე შეიძლება საინტერესო იყოს თქვენთვის. ეცდები აი ფოკუსით გავასწორო და შეგიძლიათ დააპაუზოთ, ნახოთ. ესეც გადავდოთ რუებით და ნახოთ თვითონ ყურსასმენები. ყურსასმენები თან ერთად როგორც ხედავთ მოყვება მავთულები, ფოკუსს გავასწორებ. პირველი მავთული არის, თუ არ ვცდები, დამტენი მავთული. ნახოთ, აბა micro USB-ა თუ mini USB. აი ესეც ასე. კი, მეგობრებო, ეს არის mini USB. არ ვიცი, ბევრისთვის შეიძლება ეს ცუდი იყოს, შეიძლება კარგი, იმიტომ რომ იშვიათად, უკვე იშვიათად მოიპოვება ეს ენდ მავთულები USB თუ mini USB თვითონ ელემენტის დასატენად. ხოლო მეორე მავთული, რაც მნიშვნელოვანი იქნება ჩემი აზრით, ეს არის, მეგობრებო, 3.5mm-იანი აუდიო ჯეკისთვის განკუთვნილი მავთული. მოდი თვითონ გავხსნათ და შევხედოთ თუ როგორ არის, როგორი მავთულია და ასევე რა მანძილზე გვეყოფა. დაახლოებით არის, თუ არ ვცდები, 1.5 მ. მავთული ცოტა უხეშია, მაგრამ წესთ არ უნდა დაზიანდეს მალე. აი როგორც ხედავთ, თავები შეგიძლიათ შეაფასოთ, ოქროსფერი თავები აქვთ. აქვს აი როგორც ხედავთ, ესე გამოიყურება. კიდევ ერთ-ერთი ნიუანსი, რაც დამავიწყდა ამ ყურსასმენებში, ამასაც აქვს ასევე ჩაშენებული მიკროფონი, რომელიც მეშვეობითაც ტელეფონზე შემოსული არის პასუხი შეგეძლებათ. მოდით ეს გავხსნათ, ამოვიღოთ პარკიდან.
აი ესე გამოიყურება მეგობრებო, მოდით პირველ რიგში ვიზუალურად ავათვალიეროთ. აქ აქვს Zealot Bluetooth headset, FM stereo radio, MP3 player. Კარგი მასალის პლასმასგან არის გაკეთებული, აქ შეგიძლიათ სიმაღლის რეგულირება. Აქ როგორც ხედავთ, მყარი მასალა არის, სავარაუდოდ რკინა იქნება შიგნით ჩამონტაჟებული. Ასევე კონტაქტები, ანუ როგორც ხედავთ, ორივე მხრიდან თქვენ შეგიძლიათ სიმაღლეების რეგულირება. აი ესე, მაგრამ ყველაზე დიდი ფიშკა ვიზუალურად, ნუ ფიშკა ესე ეგრეთ წოდებული ფიშკა ეს არის, რომ აი ესე შეგიძლიათ ეს დაგეცოთ და მარტივად ჩადოთ თქვენს ჩანთაში და დიდ ადგილს არ დაიჭერს. ეს რა თქმა უნდა დიდი პლუსია მსგავსი ტიპის კურსასმენებისათვის. მე სიმართლე გითხრათ სპეცი არ ვარ ამ თემაში, მაგრამ მე ვეცდები მოგაწოთ ის ინფორმაცია, როგორც ჩვეულებრივი მომხმარებელი. რაც შეეხება კურსასმენებს, ანუ ყურებისადაც ბალიშებს, არის საკმაოდ რბილი, თითქოს და ტყავის, მაგრამ უფრო ტყავი არ იქნება, რბილია, სასიამოვნოა ხელისათვის და ყურისათვის. ასევე აქ უკვე დინამიკია, ეს მთლიან ყურს ვერ დაფარავს, ეს პირდაპირ ყურზე ედება, ასე რომ მნიშვნელოვანია რამდენად ყურზე დადებინო, ყურზე დამაგრებისას რამდენად კომფორტულად გექნებათ. Ну, როგორც ხედავთ, საკმაოდ კარგად არის, აქ ნაკერებია, დამატებითი ამბრეშურები არ მოყვება, როგორც ხედავთ. არ ვიცი დაზიანების შემთხვევაში თუ შესაძლებელი ცალკე შეძენა. Ну, ვიზუალურ მხარეზე ამ ყურსასმენებზე მეც ვერაფერს ვერ გეტყვით, რაც შეეხება მეორე მხარეს. აი, აქ არის უფრო საინტერესო დეტალები. აი, აქ როგორც ხედავთ, არის ღილაკები. ჩართვა, გათიშვა, პაუზა და გაგრძელება, გადახვევა უკან, გადახვევა წინ, ხმის დაწევა. აქ აქვს ინდიკატორი. Აქ არის ინდიკატორი, აქ არის დამტენი მავთული, რითაც იტენება mini USB და აქ არის 35 მმ-იანი აუდიო ჯეკი, ასევე დამავიწყდა და მიკროფონი, როგორც ხედავთ, მიკროფონის ხვრელი. უკა აქ ამ მხარეს აქვს ეკრანი, პატარა ეკრანი შეგვიძლია მოვაძროთ. Და აქ ხედავთ, როგორც ხედავთ, ზარის მიღების ღილაკი, ანუ ძალიან კომფორტულია ჩემსაც. პირველ რიგში მოდით ჩავრთოთ. აი ესე ჩაერთო ეკრანი. Ну აქ როგორც ხედავთ, Sparkle B550 და ასევე ყველაზე მთავარი დამავიწყდა. აი აქ აქვს, მეგობრებო, micro SD ბარათის სლოტი, რომელზეც ჩაწერთ MP3 მუსიკებს, ჩადებთ და შესაბამისად შეგეძლებათ მუსიკის მოსმენა თვითონ ბარათიდან და არა ტელეფონიდან. ჩემს აზრით ეს დიდი კომფორტია. Ну ვიზუალურად აი აქ როგორც ხედავთ, უკვე ინდიკატორი ანთო. ჩვენ შეგვიძლია მართოთ აი ამ ღილაკებით მართოთ აი ფუნქციები. აქვს როგორც ხედავთ, არის FM რადიოს რეჟიმზე გადართული. ეს არის Bluetooth რეჟიმში. ეს არის როგორც ხედავთ, music განყოფილებაში, როდესაც ბარათს ჩავდებთ, ასევე თორსები ემატება ერთი ველი, სადაც თვითონ ბარათი ჩანს. ვიზუალურად როგორც ხდებით ალბათ დაათვალიერეთ. ღილაკები ყველა მუშაობს. ეხლა მუსიკა რა თქმა უნდა არ იქნება, რადგან არ არის დაკავშირებული მოწყობილობაზე. ვეცდები FM რადიო ჩავრთო. Tu აქსები ეს უნდა იყოს, ანუ ეს ღილაკები როგორც ხედავთ, ესე გამოიყურება. Тут არ ვიცი როგორ უნდა ჩავრთო. აი ჩავრთე. Ანუ ეს არის ოკეი ღილაკი, აი განათებაც უკვე იწყებს ცვლილებას, აი როგორია. აქეთან ხარეს არ აქვს, აქეთან ხარეს აქვს ხოლოდ განათება, ესეთი განათება, როდესაც ჩაერთვება, ესე ჩვენ ხშირეები შეგვიძლია მოუძებნოთ. Tu აქსები. აი ეს ხმის აწევა. აი ეს ორი ხმის აწევა დაწევა. Თორსები ეს უნდა იყოს, რეჟიმების ცვლილება, კი. ანუ ავტომატური რეჟიმი, ავტომატური ძიება. აი ძებს თვითონ ავტომატურად, ხშირებს. მაგრამ რატომღაც სავარაუდოდ შეიძლება მავთული დაჭირდეს. აი ეს მავთული უფრო კარგად დაჭერისათვის ალბათ არ ვიცი. აი რაღაც ჩაერთო. Ну, мне рад снахе, მეგობრებო. FM რადიოსთან დაკავშირებით რატომღაც კავშირი უצდება. ხშირად, აი როგორც ხედავთ, მოისმინეთ. აი, არ ვიცი, რისი ბრალია.
ვერ გეტყვით, შეიძლება ანტენა აქვს ცუდი, ვერ გეტყვით, მაგრამ რაც შეეხება ხმას, ან მუსიკას, აქვს ძალიან კარგი. ეს ჩემი, ანუ ჩვეულებრივი მომხმარებელი, მე პროფესიონალი არ ვარ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Da, ჩემი გაგებით ძალიან კარგი ხმა აქვს, სუფთა ხმა აქვს, არ შიშინებს და ჩემი რჩევა იქნება ამ ყურსასმენის შეძენის. Ну, მეტი რა შემიძლია გითხრათ? Ну, პორტები თქვენ თვითონ ნახეთ, რა თქმა უნდა, პლუსი აქვს, რომ თქვენ შეგიძლიათ ამ ყურსასმენებით ზარსაც უპასუხოთ შემოსულზარს ტელეფონზე, თუ რა თქმა უნდა, ბლუტუსით არის დაკავშირებული და ну, როგორც გითხარით, ელემენტი ძლებს დაახლოებით ერთ დატენვით 5 საათი. Ну, სრული მუშაობის შემთხვევაში, ანუ გაუწყვეტილ მდგომარეობაში 5 საათი ძლებს ელემენტი. Ну, ვიზუალურად, როგორც ხედავთ, საკმაოდ დახვეწილი დიზაინია ყურზე, რაც შეეხება ყურზე კარგად ძის, არ გიშლით ხელს, კომფორტულად ძის. არ ვიცი ხოლმე, მე 2 წუთით გავიკეთე, მაგრამ შეიძლება დიდი ხნის განმავლობაში გაკეთებისას შეიძლება ყურზე მაინც დისკომფორტი შეგრძნოთ, ამასე ამ წუთას ნამდვილად ვერ გეტყვით. Ну, შეკითხვები გექნებათ ამ ყურსასმენებთან დაკავშირებით, შეგიძლიათ მომწეროთ როგორც Facebook გვერდზე, ასევე დაწეროთ კომენტარებში, ასევე ამ ნივთის ბმული, რომელიც სადაც შევიძინე, ანუ გერბესტის მული იქნება აღწერაში, სულ შემთხვევაში შეგიძლიათ გადახვიდეთ, ნახოთ მონაცემები, ან ამავე მულით შეიძინოთ. Რა თქმა უნდა, დიდი კომფორტია, რომ აი ესეთი პოზიცია შეგიძლიათ დავკეცოთ და შევინახოთ. Ну, რა ვიცი, მეტი რა გითხრათ? Მე მაგალითად კმაყოფილი ვარ, დაახლოებით ფასრად შეეხება ღირდა $17 და თავის ფას სრულიად ამართლებს. Მოკლედ, ბოლო ჯერ ვიმეორებ, თუ კითხვები გექნებათ, დაწერეთ კომენტარებში. დღეისთვის სულ ეს ხო მეგობრებო, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, ასევე მოიწონეთ ჩვენი Facebook გვერდი, რომელიც მულიც არის აღწერაში. დიდი მადლობა, რომ ვიყურებთ. Კარგად ცხოვრობდეთ.